როგორც ხედავთ, დახაზული გვაქვს ერთი და იგივე ზედაპირის ხუთი ჟერ, ერთი და იგივე ზუსტად და ამ ზედაპირზე არის ვექტორული ველი დახაზული, ოღონდ ოდნავ განსხვავდება თითოეულ შემთხვევაში. შეიძლება, ანუ ახლავე გავუშვამ ხაზს, რომ შეიძლება ამ ზედაპირის გარეთ რაღაც კაცმა არიც ის расაკეთებდეს ეს ვექტორი, ხო, ანუ ვექტორული ველი უბრალოდ შეიძლება ნებისმიერი ნიმართულობა გქონდეს ნებისმიერ წერტილას მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტულად ამ ზედაპირზე როგორ გამოიყურება იმიტომ რომ მაგაზები იმშელებთ და ერთზოთ გვინდა რომ ავიღოთ ინტეგრალი გვინდა ავიღოთ წრითი ინტეგრალი f-ი სკალარულად დრ-ზე დრ-ზე ესე იგი წრითი ინტეგრალს ვიღებთ და ეს წირი И мозровец, оно есть контуры практикулат. Икнеба ориентиრებული. Барам галакетეთ მაგას. Саатис исрис, მიმართველობის საწინააღმდეგოდ. Аям ზეда пирис қарშემ. Да ну, эхла, quelcon ардаухазау, моди. Магра идея ეგ არის. Ну, саатис исрис მიმართველობის საწინააღმდეგოდ მიუყვებით ამას. Да моди, унаחות эхла, ра мохтеба, эс убрало да деталлурад გავყვეთ титуул გვერدس. ну ناخذ раз моуцемс ну პირველ რიкші რომ წავყვებით აი ამ გuertს შეგვიძლია რა ვიცი უწოდოთ წიბო მაგრამ არ არ იქნება ექსტორი მოკლედ ამას რომ გავყვებით თანამიმართული არის თვითონ ეს კონტურიც და ვექტორული ველიც შესაბამისად როცა скаლარული ამრავული გვექნება რაღაც დადებით მნიშვნელობას მივიღებთ ახედა ხო რაღაცა დადებითი სიდი იქნება აი ამ მონაკვეთზე კონტურისა და ანუ კონტურის გაყოლებაზე, რომ ავიღებთ სკალარულ ნამრავლს ვექტორული ველის და თვითონ ამ დერის, ხა? ახლა შემდეგ, როცა ამ მონაკვეთს გავუყობთ, აქ აშკარა ჩანს, რომ მართობული იქნება ვექტორული ველი ამ კონტურის. შესაბამისად, აქ ნებისმიერ წერტილში ამ გაყოლებაზე ამ მონაკვეთზე ამ კონტურის ნებისმიერ წერტილში იქნება ნული სტოლი სკალარული ნამრავლი, ესე იგი, აქედან მნიშვნელობას მივიღებთ ნულს. შემდეგ გავუყობებით აი ამ მონაკვეთს ამ მონაკვეთზე თუ დაუკვირდებით მოდის აქეთ მხარეს ანუ მარჯვნიდან მარცხნივ პირობითაც და ამ დროს ვექტორული ველის მიმართულება არის ისევ მარცხნიდან მარჯვნივ ხო ესე იგი ერთმანეთის საპირისპირო მიმართულებები აქვს ანუ გამოდის რომ აქ გვექნება უარყოფითი მნიშვნელობის მქონე სიიდი ამათი скаლარული ნამრავლის შედეგად და შემდეგ ისევ ანალოგიური ვითარება არის მოუყობებით მარცხობულს ანუ მოუყობებით აი ამ მონაკვეთს კონტურის რომელიც არის მართვული აშკარად მარ ამ ვექტორული ველის ამიტომ ახაც მივიღებთ ისევ მივიღებთ ისევ აჰ 0-ს დავწერე ნორმალურად მივიღებთ ისევ ნულს ხო სკალარული ნამრავლით და ეხლა თუ განსაზღვრავთ რომ ეს ვექტორული ველი არის ყველგან თანაბარი ერთგვაროვანია და მართლაც სიგრძებით მეტნაკლებად აქ შეიძლება არ ჩანს მაგრამ ნუ დახატული იმიზნით არის ესე რომ ერთი და იგივეა ყველგან მაშინ გამოვარო ეს დადებითი სიდი და ეს უარყოფითი სიდი და რასაც მივიღებთ სკალარული ნამრავლით იქნება абсолютно равномерно обидერთი да и гиве, ано ერთманец гаабатилебен да саболод ефектурат гамогува, ром айес циритти интеграли рац асе зан гоаинтересебда, арис нули стол. эс арис ерти шемтхве, эхла моти унахот гансхвеубли шемт, хо? эсеги, исев ак даса дасац риси гивия, миуукобец ам мимртулебит контурс, тана мимртули арис векторули велиц, амитом эс икнеба дадебит сидиде. აქ აკატალოგიური სიტუაცია, ნებისმიერ წერტილში მართებული არის ვექტორული ველი, ამიტომ აქ მივიღებთ ნულს, მაგრამ ახლა აქეთ რომ მოუყვებით, ანუ აი ამ მიმართულებით რომ მივდივართ, ხო? აი ამ მიმართულებით რომ მივდივართ, უწევ ვექტორულ ველს შეცვლილი აქვს მიმართულება, ხო? ანუ აქეთ მოდის ეგეც, თან ამ მიმართულია ისევ. ესე იგი მივიღებთ აქ ისევ დადებით მნიშვნელობას და შემდეგ ასერომ გამოუყვები კონტურს, ისევ ექნება ნული მართებულობის გამო, ხო? ესე იგი, გამოგვივიდა, რომ აქ გვაქვს დადებითი მნიშვნელობა, ხო? და თან თუ დაუკويرდებით, სადღაც აკ ვექტორული ველი იცვლის მიმართულებას. ანუ გამოდის, რომ აი მაგალითად აი ამ ადგილს რომ დაუკويرდეთ, ხო? აი აი ამ აი ამ ადგილს რომ დაუკويرდეთ, რაღაც გარაც შეცვლილი არის მიმართულება, ხო? მარჯვნივი მიდიოდა, მარცხნივი მიდის. ესე იგი, გვაქვს დადებითი როტორი, ხო? ანუ აი მაგალითად აკრომ ჩავაგდო რაღაცა, თქვათ, ხისნაჭერი, დაიწექს ბრუნვას, ანუ ასე დაიწექს ბრუნვას. და ამ დროს აკრომ ჩავაგદો იგივე ხის ნაჭერი უბრალოდ გაყობა დინებას, მაგრამ არ დაიჭებს ბრუნოს. ესე იგი დადებითი როტორი გვაქვს, აი ამ კონკრეტულ ვითარებაში, ხო? აი ამ ზედაპირის და აი ამ თან ამ მიმართულებით კონტურზე წასული ძე ინტეგრალის აღების და ამ ვექტორული ველი შემთხვევაში. ახლა მოდი ნახოთ, აკეთს რა ხდება. ისე გავუყევით ამ მიმართულების კონტურს, თანამიმართული არის ვექტორული ველი, ესე იგი დადებითი ციდიდან. შემდეგ აკეთ gauqevits კონტურს და აშკარად ვექტორული ველიც აქაც არის თანამიმართული, ანუ აქაც დადებითი ციდი და აქვს იგივე სურათია, რომ მოვდივართ ამ მონაკვეთზე, ამიტომ აქაც დადებითი და ბოლოსაც ისევ დადებითი. ესე იგი, 4-ვე მონაკვეთზე ვექტორული ველი არის თანამიმართული ამ კონტურის და ამიტომ 4-ვე მონაკვეთზე ვიღებს, ანუ ეს მეტად დადებითს დავწერახო, მეტად დადებითი. ივიღებს ინტეგრალის შედეგი, ანუ აქ ინტეგრალი რომ ავიღო საერთო ინტეგრალ რომ ავიღო, მის მნიშვნელობა იქნება დადებითი და მნიშვნელობა მეტი იქნება, ვიდრე ამ შემთხვევაში იყო, სადაც ორ მონაკვეთზე უბრალოდ ნულები გქონდა, ხო, მნიშვნელობა. ესე იგი, აქ თუ დაუკვირდებით, უფრო მეტად იცვლის თავის მიმართულებას ვექტორული ველი, ანუ მეტად დადებითი არის როტორი გვაქვს, ხო? ანუ უფრო დიდი მნიშვნელობა, უფრო დადებითი მნიშვნელობა აქვს როტორს, მეტი ბრუნვა არის საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით, ხო? და ასევე აღმოჩნდა რომ მეტად დადებითი ან უფრო დიდი დადებითი მნიშვნელობა აქვს ამ ინტეგრალს. ახლა მოდი ვნახოთ, ახლა რა ხდება. თავიდან აქ თუ დაუკვირდებით ისევ იგივე სურათია, მიუყვობთ ამ მონაკვეთის კონტურის თანამიმართული არის ვექტორული ველი, ამიტომ დადებითი მნიშვნელობა, ასე რომ მოუყვობთ იქნება ნული. ახეთრომ წამოუყვებით, ახლა დაუკვირდეთ ესეთ რაღაცას. თავიდან არის საპირისპირო მიმართულების მქონე ვექტორული ველი. ანუ ამ მონაკვეთზე გვექნება მინუსი. მაგრამ შემდეგ აქეთა მონაკვეთა, აქეთა ნაწილზე ვქოთ ანუ მიმართულია, ხო? ანუ აი აქ სადღაც შეიცვალა ორიენტაცია, ასე ვთქვათ, ამ ვექტორულმა ველმა და ამიტომ აქ არის დადებითი. და ნუ ბოლოს ისევ ამ გზაზე არის ნული. და აქაც სხვათა შორის თუ დაუკვირდებით, თუ დაუკვირდებით, აი ამ ადგილასაც იცვლის მიმართულებას. ანუ აქაც რეალურად აი მაგალითად აქ აქვს როტორი, ხო? დადებითი როტორი, არანულოვანი. აი აქაც რომ ჩავაგდო რაღაცა ხის ნაფოტი პირობითად და ეს რო იყოს დინება, Bruno-a sta izqeps mašinës. Da analogiurad aris zemotats egeti vitareba, anu i tsulis orientacias, esegi garkve ultsilat goaks ak uh, dadebiti rotori. Ise ara rogorc tvkat am magalitsze, magram aranulovani aris. Da shesaba misad gamogeviida rom ak tu apsoluturat nuls vigebdit, imetono batildeboda es mishnualobebi. Ak bolomde ar aris nuli, imetono nazili dadebitiia akats bolomde ar batildeba da ragats aranulovani dadebiti mishnualoba miwirit integralis. და გვაქვს ამ დროს არანულოვანი რაღაცა დონეზე დადებითი როტორი. და ბოლო, ბოლო მაგალითი. ისევ გაუყევით აქ, არის თანამიმართული, ესე იგი დადებითი მნიშვნელობა, აქ ყველაფერი მართებულია, ესე იგი ნული უნდა იყოს. ნულია. შემდეგ აქეთ წამოუყევით და არის საპირისპირო თლიანად, ამიტომ აქ მივიღებთ მცლიანად უარყოფით მნიშვნელობას და ბოლოს გაუყევით ასე. ისევ მართებული არის ყველა წერტილში და ამიტომ აქაც ამ შემთხვევაშიც მივიღეთ 0 და ახლა თუ დაუკვირდებით ესე იგი პიროდრიქში აქ შედეგი რაც გამოგვივიდა არის რომ ინტეგრალი არის 0, ხო? წრიითი ინტეგრალი მივიღეთ 0 და როტორს თუ დაუკვირდებით აშკარად არის შეცვლილი ממარცულობა, აი აქ მაგალითად, ხო? მიდიოდა მარჯვნი, მეორე მარცხნივ, მაგრამ კიდევ არის შეცვლილი ממარცულობა და მარცხნიდან ისევ მარჯვანაზე გადავიდა. ანუ შეიძლება აი ესე რომ ავდგე და დავაჯამო, აი აქ მაგალითად ჯერ პიროდრიქი ეფექტს რომ დაუკვირდა, ხო? აქ რომ ჩავაგდო რაღაცა ესეთი, დაიწقبს ბრუნვას ასეთი მიმართულებით. აი ასე გავაკეთებ და აქ რომ ჩავაგდო რაღაცა ნაფოტიხის პიროვითაც საპირისპე მიმართულებით დაიწقبს ბრუნვას და ეს როტორები რომ დავაჯამო შეიძლება ნულდება, ხო, ვინიც ეს. ეხლა რატომ გავიარეთ ეს მაგალითები? იმიტომ რომ როგორღაც აშკარად იყөтება, როცა ვაგვირდები სხვა და სხვა ტიპის მაგალითს. რომ რაღაცნაირ კავშირში არიან ერთმანეთთან წრითი ინტეგრალი ზედაპირზე და როტორი ამ ზედაპირზე ვექტორული ველის. ესე იგი, ინტუიტი რო თუ მიუძგებით ამას, შეიძლება გაგუჩნდეს ესეთი აზრი, რომ წრითი ინტეგრალი დაკავშირებული არის ან უბრალოდ ესე ჰაიერზე კი არა, მართლაც მჭიდრო კავშირი არსებობს წრითი ინტეგრალსა და როტორს შორის. და განვსვათ, თუ დავკვირდებით ზედაპირზე იყოს აუბარი, ხო? ანუ რაღაც ზედაპირზე რის გარშემოც მაქვს კონტური, რაზეც ვიღებ ამ წილით ინტეგრალს, ამ ზედაპირზე როგორ იქცევა ვექტორული ველი. ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ აი ასე არის დაკავშირებული ორმაგი ინტეგრალი ამ ზედაპირზე, だმიტომ ეს დავწერე აქ, ანუ surface და ინტეგრალში შედიოდეს როტორი იმ ვექტორული ველის, რაც მეც ესე არასწორია. იმ ვექტორული ველის, რაც ამ ზედაპირზე გვაქვს, მაგრამ ახლა უბრალოდ როტორი ვექტორული ველის რომ დავწერო, შეიძლება ამ ზედაპის გარეთაც იყოს, ხო, რაღაცა ვიხდებოდეს, რაც არ მაინტერესებს, მე მინდა თვითონ ამ ზედაპირზე, ამიტომ ეს გამრავლებული სკალარულა ამ ზედაპირზე ნებისმიერ წერტილში ან ზოგადად ამ ზედაპირის მართობულ ერთეულობან ვექტორზე და გარედან ზედაპირის ფართობის ელემენტი. ან მეორემ არა დრომ ჩავწეროთ ეს ყველაფერი. ხო, თواد, თواد აი ესეთი მაგარი ინტუიცია მაქვს, აი აქამდე მივედი, შეიძლება ცოტა ხმამაღალინა თქומია. მაგრამ რომ გავყოთ შეძლობას რაღაც naire კავშირი არსებობს აშკარად ამ წილით ინტეგრალსა და ამ როტორში არის, ხო? და უბრალოდ მე რაღაც გვინდა რომ მივაბათ ეს როტორი ამ ზედაპირს, ამიტომ შემოდეს ეს ყველაფერი და ნუ ინტეგრალი არის ხო ზედაპირზე, ამიტომ ორმაგი ინტეგრალი არის და ზედაპირის ელემენტი შედის ინტეგრალში. სიმდულოში ძალიან ფანტასტიკაც არაა, ხო? ამის ინტუიციურად გამოცნობა, ასე ვთქვათ. და მოიდავ წეროთ ისევ ეს S და ცოტა უფრო კომპაქტური ჩანაწერი, ის curls წერდი ინგლისურად rotors from curl ანუ ასე წერენ ხოლმე. მიჩვეული ვარ მაგის ჩანწერასაც ალტერნატივა არის, მაგრამ ჩვენ rotors-ს ვართ უფრო მაიც მიჩვეული. როტორი f-ის გამრავლებული სკალარულად პირდაპირ d s-ზე. აი, ამასაც აი როშტეברוმის სიმართლეა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და მომავალ ვიდეოებში ჩაუღრმავდეთ თუ რატომ არის ასე და ამას ეწოდება સ્ટોქსის თეორემა